19 ნოემბერი ასტრიდ ლინდგრენის დაბადების დღეა. წერილის რომლის შემოქმედებასაც განსაკუთრებული ადგილი უჭირავს საბავშვო ლიტერატურაში. ფიქრობ, ყველა ბავშვმა უნდა იმოგზაუროს ასტრიდის მიერ შექმნილ საოცარ სამყაროში. სწორედ ამ მიზნით დაგეგმეს სხვადასხვა აქტივობა. მეოთხე კლასის მოსწავლეებმა მეორე კლასელებს გააცნეს ლინდგრენის ბიოგრაფია. ისაუბრეს ასტრიდის გმირების შესახებ და ბავშვები ჩართეს თემატურ თამაშებში. სკოლის ბიბლიოთეკაში გაიმართა შეხვედრა. ბავშვებს გავეცანი ასტრიდის შემოქმედება, ვისაუბრე წიგნების შინაარსის შესახებ. მეორე კლასის მოსწავლეებმა ინტერესით დაიწყეს კითხვა წიგნის ლოტა აურზაურის ქუჩიდან. წასახალისებლად დავამზადებინეს სანიშნეები. თავად დახატეს ასტრიდის პერსონაჟები, გაუკეთეს ლამინირება, გამოჭრეს და მოათავსეს წიგნში. წავიკითხეთ ნაწყვეტები: პეპი ვილა-ვილეკულაში სახლდება, პეპის წვეულება და პეპის არსურს დიდი გაიზარდოს. წიგნიდან პეპი გრძელ წინდა. ამ სიუჟეტების გასაცოცხლებლად მოსწავლეებმა გამოაცხვეს მაჭკატები, მოაწყვეს წვეულება. მეოთხე კლასის მოსწავლეები გაეცნენ ნაწყვეტს სტანისამოსის გადაცმის საღამო. წიგნიდან ბულერბიელი ბავშვები. ხალისით მოირგეს ოჯახის წევრების სამოსი და სკოლაში გამოცხადდნენ, რასაც მოჰყვა დადებითი ემოციები. საშაბათო სკოლის კლუბის კითხვა-კეთებით წევრებმა დაამზადეს ბროშურა მოწოდებით „წაიკითხე ასტრიდი“, რომლებიც დაურიგეს დაწყებითი საფეხურის მოსწავლეებს.